სითხეების უმეტესობა გაცივების დროს იკუმშება, მაგრამ წყალი პირიქით. გაყინვის დროს წყალი ფართოვდება და ვიცით, რომ მისი მოცულობა იზრდება დაახლოებით 9%. თქვათ, ვიღებთ 1/3 გალონ წყალს, რომელსაც ვყინავთ და გვაინტერესებს საბოლოოდ რა მოცულობის ყინულს მივიღებთ. ვიღებთ 1/3 გალონ წყალს, გადავწეროთ. Და გვეუბნებიან, რომ გაყინვის დროს ის 9%-ით, მის მოცულობა 9%-ით იზრდება. ანუ ახალი მოცულობა იქნება საწყისი მოცულობის, ანუ 1/3 გალონი წყალი არის საწყისი მოცულობა. ამ საწყისი მოცულობით 9%-ით გაზრდილი მოცულობა გვექნება. 9%-ით გაზრდილი მოცულობა. ანუ გაყინულის მოცულობა იქნება საწყის მოცულობას დამატებული მისი 9%. Ну შეგვიძლია ვთქვათ, რომ 9% გამრავლებული 9% გამრავლებული 1/3-ზე. Ну ეს იქნება გაფართოებული მოცულობა. ბევრი გზა არსებობს ამის ამოსახსნელად, შეგვიძლია აწილადებად გადავაქცეთ ან რაიმე სხვა ვქნათ, მაგრამ გვეუბნებიან, რომ პასუხი უნდა ვიპოვოთ წილადში, ანუ წილადში უნდა გამოვსახოთ. Მოდი დავრწმუნდეთ, რომ რაც გვიწერია, ყველაფერი არის წილადი და შემდეგ ვცადოთ გამარტივება. Ну აქ რაღაც გვიწერია, რაც ცალსახად არ არის წილადი, ეს არის 9%. Ну, გვაინტერესებს ხა რას ნიშნავს 9%. 9% იგივე რაც 9 შეფარდებული 100-თან. მოდი დავწეროთ. შეგვიძლია დავწეროთ როგორც 1/3 პლუს 9%-ის ნაცვლად დავწეროთ 900-ი. 900-ი გამრავლებული 1/3-ზე. 1/3-ზე. ეხლა მოდი გავამარტიოთ. გავამარტიოთ ეს გამოსახულება. გვაქვს 9 მრიცხველში და 3 მნიშვნელში. შეგვიძლია ორივე გავყოთ 3-ზე. დაგვრჩება აქ 3 აქ 1 და გვექნება 1/3 დამატებული 3 შეფარდებული 100-თან გამრავლებული 1/1-ზე. ანუ გვექნება 3 შეფარდებული 100-თან აქ. ანუ გვექნება 1/3 პლუს. მოდი ეს გადავწეროთ ახლა. 3 შეფარდებული 100-თან. ახლა უნდა შევკრიბოთ, სხვადასხვა მნიშვნელის მქონე ორი წილადი. ან სამსას უნდა უპოვოთ უმცირეს საერთო ჯერადი. გამდინარე იქიდან, რომ საერთო გამყოფები არ აქვთ, უმცირესი საერთო ჯერადი იქნება მათი ნამრავლი. ანუ გვექნება 300 უმცირესი საერთო ჯერადი და გვექნება რაღაც შეფარდებული 300-თან პლუს რაღაც შეფარდებული 300-თან. აქ 3-დან 300-ის მისაღებად გავამრავლეთ მნიშვნელი 100-ზე, ამიტომ რიცხვიც უნდა გავამრავლოთ 100-ზე, გვექნება 100 შეფარდებული 300-თან. ამ შემთხვევაში 100 გავამრავლეთ 3-ზე, იმისთვის რომ 300 მეგვეღო, ამიტომ რიცხვიც გავამრავლოთ 3-ზე და გვექნება 9. 9 შეფარდებული 300-თან. დავწეროთ 9 შეფარდებული 300-თან და უკვე მზადვართ რომ შევკრიბოთ. 100 დამატებული 9 მე-300-ზე მივიღებთ 109 მე-300-ს. და ეს იქნება ჩვენი წილადებში გამოსახული ახლანდელი მოცულობა. 109 შეფარდებული 300-თან.